მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი და თქვენ უყურებთ უხეშ ტესტ დრაივს. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გვყავს BMW მკვლელი ტურბო დიზელი. რატო დიზელი? ზოგადად იცით რომ მე დიზელებზე დიდად არ ვაფანატებ და რაღაც დიდი სიმპათიით არ გამოვირჩევი დიზელების მიმართ. მაგრამ პატრონმა როდესაც მოგწე რა ამ ავტომობილთან დაკავშირებით, რომ დიზელს გთავაზობთ, ისეც რომ შტაბეჭდება, შეგეცნობა და წარმოდგენა საერთოდ შეგეცნობა ამ მანქანაზეო და დიზელებზეო, რაღაც ხრი დაუფიქრდი და მეთქი ბაზარი არა, გადავიღოთ მეთქი. მითუმეტეს ვიზუალურად როდესაც დავინახე სურათებში და ვნახე რომ ესეთი იყო, დამაინტერესა. მოდი ვნახოთ შემეცნობა თუ არა წარმოდგენა ზოგადად ამ მანქანაზე და დიზელებზე. დღესდღეობით მესამე სერიით ტროიკის ფურგონით ვერავის ვერ გააკვირვებ, მაგრამ რაც რომ არის ამ მანქანაში ჩადებული, ის უნდა აღვნიშნოთ და შეგვიძლია ვიზუალით დავიწყოთ, იმიტომ რომ როგორც ხედავთ ძალიან ლამაზად გამოიყურა. ლამაზად კი იმდენად განგსტერულია, გონია რომ ტიპები გადმოვლენ, კარი რო გაიღებო, რო გაჩერდება, აი ესეთი როჟები, შავი მასტები გადმოვლენ და რაღაცა შარში უნდა გაეხვიო. ერთი სიტყვით ძალიან მაგარ ვიზი არის, ძალიან განგსტერულია, დაგდებულია ძირს მაგარ დისკებზე, კარბონის კაპოტით, ცხენები მომატებული, არ არის სტოკი ეს მანქანა. მოდი დავიწყოთ სუთავიდან. წლების წინ ეს მანქანა ნანახი ყავს ავტობაზრობაზე და ნუ ჩვეულებრივი იყო, რა ჩო ფურგონი დიზელი 3.0, აი არაფრის გამორჩეულია, მიგდებული როა, სადა ტრაქში ბოლოში რო აყენია ხოლმე და არავინ ყურადღებას არ აქცევს. იქამდე რომ ეზარებათ აჟე მისვლა ისეთ. ერთ ჩვენი დღესაც ინბოქსში შევდივართ და ხედავთ ამ ბოზობას, რომელსაც გვთავაზობენ. პირველი რაც აზრად მომივიდა, ტიპებმა რამდენი ფული დაახარჯეს და რამდენი დრო დაახარჯეს იმაზე, რომ ესეთ ვიძე მოეყვანათ. რესპექტი ჩემგან, იმიტომ რომ მართლა განსხვავებული არის და ჯერ ფორმებიდან გამომდინარე არის განსხვავებული და საქართველოს პოპულარული არ არის ფურგონი და მეორე კიდე ესეთი. ემის ბამპერები გარშემო არ იყო ეს ემპაკეტი, იგივე კარბონის კაპოტი, რომელიც არის ნამდვილი და რომელიც ძალიან ძვირი ღირს. დისკები, ყველაზე მთავარი არის დისკები. ეს ულამაზესი დისკები, რომელიც სრულყოფილ ხდის ამ ჩვენ ფურგონს, ძალიან უხდება და ზუსტად იმ განგსტერულ ვიზუალს ანიჭებს ეს დისკები. მაგრამ ერთი მინუსი აქვს ამ დისკებს, კომფორტზე საერთოდ არ არის ნამუშევარი. ანუ კომფორტისთვის ეს დისკები არ გამოდგება, მაგრამ ამ მანქანას კომფორტი არ ჭირდება, იმიტომ რომ მთელი აქცენტი არის გაკეთებული ვიზუალზე და ძრავზე. აპორნები შესულია, აპორნი დისკები სამუხრუჭე სისტემას ვისხობ, დახვრეტილია, რომელიც მარტივად გრილდება, უფრო კარგი მუხრუჭი აქვს და ის ეფექტი აქვს უკეთესი ვიდრე ჩვეულებრივ სტანდარტულს, რომელიც მოყვება. კიდე პადვესკარში დაწეული, ანუ ჩვენი დაკიდების სისტემა არის, როგორც ხედავთ, შეცვლი, დაწეული, უფრო დახისტებული, ანუ გრუბა დადის და არ ქანაობს, დადიხა სპორტული ავტომობილივით. ზუსტად მაგას ვიძახე, ეს დისკები და ეგ დაკიდების სისტემა ცოტათი მანქანას ახისტებს, ანუ აგრუბებს და უხეშ ხდის. მაგრამ როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს მანქანა იმისთვის არ არის, რომ რაღაცები ტვირთი ატარო და ეგ რაღაც მეშოკები გეყაროს უკან. მით უმეტეს უხეში ჩვენ არ გვიკვირს. გადავიდეთ მთავარზე, ფურგონი.
ზოგადად ქარხნული ფურგონი, როგორც ვახსენე წლების წინ, რო ეგდო ბაზრობაზე მეთქი, არავის არ აინტერესებდა. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც ავტომობილი არის ესე გაკეთებული, რომ შტაბეჭდებას გიტოვებს, რომ ამ მანქანიდან უნდა გადმოვიდნენ დაკუნთული ტიპები, ვიღაც განგსტერები, ზუსტად ეს ფურგონი, ანუ უკანა საბარგულიც არის რაღაც სხვანაირი. აქ ერთადერთი, რაც უნდა იდოს, კი არ უნდა იდოს, უნდა ყავდეს, ეს არის პიტბული, ნაბ***ნე პიტბული, რომელიც აი ის კი არა რაღაცა ჩმორი. აი ისეთი, რომ კარს რო აღებ, ეგერ რო გეცემა. ანუ მარტო ეგეც არ არის, რაღაც სტატუსიანი პიტბული უნდა იყოს, თორე ძაღლები ყველას ყავს. აი მინიმუმ 2 წლიანი სტაჟი უნდა ქონდეს, გამოცდილება ნამუშევარი უნდა იყოს DMX-თან. დიდი ჯაჭვით და რაღაც უკან კამანდა და შეიძლება უნდა ეჯაჭგურებოდე რა, თან ისიც უნდა გეშინოდეს, რომ რამე ზედმეტი არ წაეჯაჭგურო, რომ აქეთ არ გეკმინოს. ანუ პატრონსაც უნდა კმენდე, ესეთი უნდა იყოს. ანუ საერთოდ არ უნდა ხდიდი ამას, რა ისე უნდა გამოყავდეს, რომ იარაღი ესე უნდა გეჭიროს, ახლა თუ რაღაცა ეგრე უნდა დაუშვა, თორე შეიძლება ფეხი მოგაჭამოს. აქ სხვა ვერაფერი ვერ წარმომიდგენია. ეს არ არის Volvo-ს ფურგონი, ეს არის BMW მესამე სერია, ესეთი განგსტერული. აქ რო ვიღაცამ ხახვი და ნიორის პარკი ჩამიდოს, ალბათ იმას დაუშვებ, კოჭებს დაუხვი და უეჭველი. მოდი ვაღიაროთ ისიც, რომ ყველაზე ლამაზ ფურგონებს უშვებენ გერმანელები, მაგრამ გერმანელებშიც ყველაზე ლამაზ ფურგონს ჩემი აზრით უშვებს აუდი. ანუ რაღაც აქცენტი აქვს გაკეთებული ამ კატაფალკებზე, არ ვიცი რატო, მაგრამ ყველაზე ლამაზები გამოვზით მაგათ. ერთადერთი, რასაც აღვნიშნავდი საბარგულში, მოდი სერიოზულად ვთქვათ, ის არის, რომ ავტომატიზირებული რო არ არის, ანუ ის ასაწევები თავის თუ არ იწევა ღილაკით, ეგ ცოტა დისკომფორტია უკვე, მაგრამ ნუ არა აქვს. ძალიან თესლი პანორამა გვაქვს სახურავზე, ანუ ჭერზე გვაქვს ეს დიდი შუშები პანორამის. მაგრამ როგორც აუდებზე არის ხოლმე რო უხდება, აქ ზევიდან დიდი კუბო რო დავადოთ, აი საბარგული კუბოები რო არის, უფრო ეს ნაბოზარი ვიდი რო აქვს, ისიც მაგრად მოუხდებოდა ამ მანქანას. იმიტომ მესამე სერია ზოგადად ექსტერიერით მე ძალიან მომწონს და მითუმეტეს ესეთი ფურგონი დაგდებული ზევიდან საბარგული ექონდეს, ეგ ძალიან მაგარი იქნებოდა. მოდი ზრავსაც ჩავხედოთ, საინტერესო ეგ არის ალბათ. დიზელი. ეს არის ჩვენი ჩატე კარბონის კაპოტი. გარედან ლამაზია, ნუ შიგნიდან როგორც კარბონია ისეა. გადავიდეთ მთავარზე, ყველაზე საინტერესოზე. ეს არის ის ლეგენდა ძრავი, რომელმაც არაერთხელ მოიპოვა პირველობა ძრავებს შორის, დიზელებს გულისხმობ. 6-ცილინდრიანი 3.0 ტურბო დიზელი, რომელიც ცოტათი გაკეთებული ტურბინა უდნავ დიდი აკენია, ეგ პრაშიუკა დანასტროიკებულია, იგივე გადაცემათა კოლოფი არის დანასტროიკებული, იქ თავისი გამშვები, თავისი ვიხლობით BMW-ს რატომღაც დიზელები კარგები გამოდის. ან უბრალოდ ეგრე უნდათ, რომ დიზელს ვიწყიდოს თავისი მომხმარებლისთვის კარგი და ხარისხიანი შესთავაზონ, იმიტომ რომ ეს ძრავები ისე არ კვდება როგორც ბენზინის ძრავები. მაგაში, რავი, მე მგონი პრაქტიკიდან გამომდინარე ხედავთ, რომ შევადავთ ერთმანეთს, რომ დიზელები რატომღაც დიდხანს მუშაობს და კარგად და ტვინს არ ტყავს და ბენზინებზე ერთი ხელი რო შეაულო და რაღაცა გადაუკეთო, ეგრევე დედა ეტყოთ ხოლმე, სუ ფული უნდა აყარო და აყარო. პატრონმა მითხრა მფლობელმა, რომ გაკეთებული არის, რაც ჩამოთვალე და დაახლოებით, მოდი პირდაპირ ზუსტად ციფრი შეიძლება არც იყოს სწორი, 350 ცხენისძალას გამოიმუშავებს ეს ძრავი და 701 ნიუტონს. ნუ 701 საბურავზე მითხრა, მაგრამ მაგას უკვე არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს, იმდენია რომ გინდ საბურავზე იყოს, გინდ ძრავზე იყოს და გინდ საბარგულზე იყოს, ეგ ნიუტონი არის ძალიან ბევრი. მთელი დღევანდელი ტესტ-დრაივის მთავარი მიზანი არის ის, მე შემეცნობა თუ არა შტაბეჭდილება დიზელ ძრავზე და ზოგადად ამ მანქანაზე, ანუ მომეწონება თუ არ მომეწონება. ამიტომ შეგვიძლია დავიძრათ და რისთვისაც წამოვიყვანოთ, იმისთვის გამოვიყენოთ ეს ავტომობილი. დავიწყეთ მოძრაობა, მიმართულება გვაქვს დასავლეთისკენ, ვცდილობთ რომ ქალაქიდან გავიდეთ. არ ვიცი ამდენი მანქანა რატო არის ამ каранტინში, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ძალიან ბევრი ავტომობილი დადის და სახლში არავინ არ რჩება. არ არის საჭირო, ნუ დარჩებით, მოგწყვეთ კეთილები.
ფურგონ დიზელში ვზივარ, რომელსაც ისეთი შეგრძნება აქვს, რომ გონია რომ სპორტულ ხაფანგში ვზივარ, ანუ სპორტულ ავტომობილში. მართლა აქვს სპორტული ავტომობილივით, ეს იქიდან გამომდინარე, სავარაუდოდ დისკები აყენია, უზარმაზარი და დაკიდების სისტემა არის, ძალიან ხისტი, ანუ გრუბი ჩვენ ენაზე, დაწეული და ყველა ფერს, აი ყველა უსორმასორო გზას უგზნობ. მანქანა არ გპატიოს იმას, რომ აი სადაც რბილად გადაივლი. რბილად ვერ გადაივლი ვერსად, მაგრამ რაღაცა უნდა დავთმოთ ყოველთვის, როდესაც გვინდა რომ ესეც ვიზუალზე გვყავდეს ავტომობილი. საბარგულში ეს ჩვენი პიტბული გვყავდეს, რომელიც DMX-თან მუშაობდა და დარწმუნებული ვარ, ისე მოთმინიერდებოდა ამ მანქანაში როგორც არაფერი, იმიტომ რომ ამ მანქანაში საბარგულში ჯდომა, მითუმეტეს ჯანჯღარში დარწმუნებული ვარ, გამოაშტერებდა იმ ძახს. შეგვიძლია უკვე წავიდეთ, აი ამ მანქანებს გავცდეთ ამ ხალხს, რომელიც სახში ვერ დაეტია ვერაფრით, ჩვენსავით ალბათ, ეთყობა ძალიან გადაუდებელი საქმეები აქვს, რომ გარეთ გამოდია. ერთი სული მაქვს, როდის დაუმარხავ გაზის პედალს და როდის დავაბინძურებ გარემოს. მოდით სამოდეს ვისაუბროთ ორიოდეს სიტყვით. აქ სიახლე არაფერი არა, მესამე სერია არის ჩვეულებრივი. ჩვენ მესამე სერია, ნუ M3 გადავიღეთ და X-Sound-ზე აქ მოგიყევით, თითქმის იგივეა. ერთ-ერთი კონკრეტულად ამ ავტომობილში არის აუდიო სისტემა Harman Kardon-ის და მონიტორიც გვაქვს, რა თქმა უნდა, გადაცემათა ყოველთვის ავტომატიკა ეს აღნიშნენ. საჭეზე ეს გადასართველები, რომელიც ცოტათი ოდნავ იგვიანებს, არ არის ისეთი როგორც M3-ში, რა თქმა უნდა. პანორამა მომწონს, რაღაც დიდი ჭერი, უკან ვინც ზის მგზავრი, იმასაც ძალიან მოეწონება. სხვა ისეთი განსხვავებული არაფერია შემიძლია გითხრათ და სიახლე. ალკანტარა სკამები, სავარძლები, ნუ კი ბატონო, უხდება ყველაფერი ნორმალურ მდგომარეობაშია, რაც შემიძლია ისო კონკრეტულად ამ ავტომობილზე, საჭე, ტორპედო, სკამები, აბილკები, ყველაფერი არის შენახული და მოვლილი. გადავიდეთ უკვე მთავარზე, ისე პერფორმანს დაუბრუნდეთ. ვინაიდან დიზელი გვყავს და ზოგადად დიზელს აქვს დაბალი ბრუნები, ანუ აბაროტები ძრავის აქვს დაბალი. აქედან გამომდინარე, უფრო კომფორტული არის ავტომატიკა, იმიტომ რომ მექანიკა იმდენად მოკლე გადაცემები აქვს სიჩქარეები, რომ სულ სვლაგიწევს და ცოტა დამღლელია. რა თქმა უნდა, მექანიკას დიზელს სავარაუდოდ ის კატეგორია ყიდულობს, ვისაც უნდა, რომ უფრო ეკონომიური იყოს ავტომობილი, როცავს 9 ლიტრს, დაწვას უფრო ნაკლები, რა ვიცი, დააწევინებენ, დაგორაობენ ხოლმე და რაღაც ახალას ტოვებენ და 5 კილომეტრი მერე ეს მიგორავენ, სანამ არ გაჩერდებიან და მერიადებენ სიჩქარეში. Ну, ეგ სხვა დამოკიდებულება. Моди, что висауброт ему, გადაცემათა კოლბზე, რომელიც გვაქვს ამ მომენტში ავტომატიკა. Ну, Tiptronic, გადმოვხდეთ Tiptronic-ში და მერე უკვე საჭიდან შეგვიძლია სიჩქარეები უცხოოთ ჩვენ გაკეთებულ ძრავს. ქარხულად ამ ძრავს აქვს 500 ნიუტონი, რაც უკვე კარგია. Ანუ არაფერი ვარ გაუკეთო 500 ნიუტონი მაბრუნებელი ძალა და მომენტი არის უკვე კარგი. ვინაიდან ჩვენი მანქანა არის გაკეთებული, დამატებული აქვს ეს ნიუტონები, დამატებულია მოემატა, რა გინდა არ გინდა, მაგით ვაკეთებ რა რაღაც გავაძლიეროთ. Ну, რა თქმა უნდა, წვას მოემატებოდა, 900 აღარ დაწვავს ეს მანქანა, იმიტომ ეს 9 ლიტრია, ეს ქარხული წვა დაწვავს უფრო მეც. მაგრამ ჯობია ოდნავ მეტი დაწვას და ესეთი ნადირი ყავდეს, ვიდრე ნუ ქარხულის სტოკი, როგორც ჩვენ ვიყენებთ ამ სიტყვას. ეგეთი. აქვე მინდა უმეტესი მადლობა გადაუხადო GoPro Club Georgia-ს, რომელიც გვეხმარება, გვამარაგებს GoPro-ებით, არა მარტო GoPro-ებით, ასევე სამაგრებით, რომ საინტერესო რაკურსებით შემოგთავაზოთ ვიდეოები და მითუმეტეს ამ პერიოდში, რთულ პერიოდში გაგვიადგილოს ვიდეოების გადაღება. თუ GoPro-სთან დაკავშირებით რაიმე კითხვები გაქვთ, ან შეძენა თუ გინდათ აქსესუარების, ან თვითონ GoPro-სი, ლინკი აღწერაშია, შეგიძლიათ გადახვიდეთ და დაეკონტაქტოთ ამ კომპანიას. უახლოვდებით ჩვენ ბანს, ავტობანს, სადაც უამრავი მანქანა მიდის, სად მიდიან ვერ გავიგე, ალბათ უნდათ რომ სოფლებში და ბუნკერებში გამოიკეთოს ხალხი. ახლა არ მოგწო თბილისი, ხო? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ცოტა შემცირდება მოძრაობა, იმიტომ რომ მაინტერესებს სარიელ გზაზე როგორ დადის ეს მანქანა. Ну, აჩქარება როგორ აქვს? ქარხნულს აქვს აჩქარებას დაახლოებით 6.8, ну, 6.8 უწერია, მაგრამ ну, 7 ავიღოთ საორიენტაციოდ. 7.0-დან 100-მდე სიმართლე გითხრათ, არ არის რაღაც კატასტროფული შედეგი და რაღაც აი ვარსკვლავს ვერ ეთამაშება, მაგრამ ნუ არც არის მაგისთვის გამოშვებული. ჩვეულებრივი ეს არის საქართველოში გადაკეთებული, გალამაზებული და არა მარტო საქართველოში, ევროპაშიც უყვართ ამ მანქანების გაკეთება და 300 ციარული, მაგრამ რეალურად ქართულად მაგისთვის არ არის გამოშვებული, ვიღაცამ აწურინოს ამ მანქანას და რაღაცები ემაიმუნოს და ადრიფტაოს და
არა ტვინი უკანას, მაგრამ ზუსტად მაგაშია მთელი ხიბლი და აქცენტი არის იმაზე გადატანილი და გაკეთებული, რომ ეს ავტომობილი, რომელიც რეალურად არაფერს არ წარმოადგენს სპორტულობით, შენ გაასპორტულო და რაღაც უნიკალური მოდელი ყავდეს. რაც არ უნდა გასაოცარი იყოს და საკვირველი, ეს ავტომობილი არ აკარაკებს, აი ტრაკ ტაკ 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 ხარ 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 და აღარ არ აქვს. ძალიან კარგი ხმა აქვს გუში წელს, რომლის ხმა შინ არ შემოდის, რატო არ ვიცი, მაგრამ გარედან მაგარი საკაიფო ხმა აქვს. რაღაც სიმპათიები უკვე დაიმსახურა ამანქანამ ჩემგან. შეგვიძლია ვნახოთ უკვე აჩქარება გაგორებულიდან, არა საჭირო ადგილიდან ჩაუკლათ ეს მანქანა, უბრალოდ როგორ მიდის. დავიწყეთ. კარგია, ანუ დარწმუნებულად უგზნობ თავს, კომფორტულად, იმიტომ დაკიდების სისტემა კარგად მუშაობს, ასევე ტორმუზები კარგად მუშაობს, იმიტომ რომ უზარმაზარი დახვრეტილი აპორნები აყენია. ერთი სიტყვით რაღაც უფრო გაბედულად ვარ, როდესაც ამ მანქანას მართავ ამაღალ სიჩქარეზე. ეხლა მეორე სიჩქარეში გვყავს და შეგვიძლია წავიდეთ. ერთი სიტყვით მარტივად რო თან კისერს არ მომტროს, მაგრამ საკაიფო ჩქარდება. სასიამოვნოდ ნელი არ არის, რა თქმა უნდა, პირიქით. ჩქარი შეიძლება ითქვას ამ მანქანაზე. Ну, катастрофула ჩქარი არ არის. ეხა Toyota Supra Trio გამოვედით აქ. მეგონა ასფალტა ანგრევა და ის მანქანა ისე მიდიოდა, მაგრამ ну, აი კიდე ერთხელ ჩავაჭიროთ, ეხლა ვართ. მეხუთე სიჩქარე, პანეჟენია მეოთხე წავიდა. underground ადგილის ფოვეს მხიდის ქვეშ ვარ ჩაოლებრივად. ერთადერთი რაც შემიძლია თქვა, ისო შეგზნება არა აქ დიზელის საერთოდ, ანუ ის რაკარუკი, ის კვამლი უკან და რაღაც, ანუ რეალურად ბენზინში მეგონა თავი ჩაოლებრივ ძრავიან ავტომობილში. რაც შეეხება სისწრაფეს, როგორც ჩვენ დავდიოდით, როგორც ვახსენე არის ის ნელი არ ყოფილა. საკმაოდ ესე თამამად ვიჯექი და მართავდი, სიჩქარე შიგნით არ იგრძნობა, ასფალტზე კარგად არის დაკრობილი, კონკრეტულად ამაზე საუბრობ, იმიტომ რომ სხვა ფურგონი შეიძლება ესე არ იყოს. ძრავი მუშაობს კარგად, რაც თავარია ჩეკი არა უნდა, დარწმუნებული ბენზინი რო ყოფილიყო ერთ პატარაზე მაინც აიცმცმებდა რა თქმა ხო არა გავთო, შეგვახსენებდა თავს. გადაცემათა ყოველფერ ჩვენი ავტომატიკა 6 ჩქარიანი კარგად მუშაობს, კარგად თავს, კარგი პროგრამა წერია როგორც ჩანს, იმიტომ რომ მუშაობს. ერთი სიტყვით, ანუ პრობლემაა და დისკომფორტი არ შემქმნია ჯერ არაფერზე ამ მანქანასთან დაკავშირებით. ზოგადად ფურგონები და დიზელები ევასებათ გერმანიაში, იქ დაფრინავენ ხოლმე ბანზი ამ მანქანებით, ძალიან პოპულარულია, პოპულარობით სარგებლობს, მაგრამ საქართველოში არ არის ეგრე, რამოდენიმე თუ შეხვდება ძალიან იშვიათად. შემიცვალა თუ არა წარმოდგენა დიზელზე, რა თქმა უნდა ცოტათი შემიცვალა, ნუ ისედაც ვიცოდი ხა ძალიან გადაჭარბებული ვიზახიო შტაბიჭება შემიცვალა მეთქი, იმიტომ რომ დიზელი რა თქმა უნდა ეხა მიტარებია ჩხარის ნელიც, სედანიც და ჯიპიც, SUV, მაგრამ ამ შემთხვევაში სიამოვნება მივიღე კონკრეტულად ამ ავტომობილისგან და ამ დიზელის ზრავიდან. მომეწონა, სასიამოვნოდ ვიარეთ, სასიამოვნოდ დღე იყო. უღმესი მადლობა გელას, რომ გვათხოვა ეს ულამაზესი მანქანა. უსწრაფესი მანქანა, რომელიც არის იდეალურად შენახული, ერთადერთი რასაც დავამატებდი, არ ვიცი, შეიძლება ფიქროს კიდევაც, ამ M-ის ბამპერს წინ ერთ ტუცას დაუყენებდიო, ძალიან აგრესიული გამოხედვა ქონდეს. რაც შეეხება იმ პიტბულს, რომელიც თეორიულად და რაღაცა წარმოსახვაში ყავდა გამოწყდეული საბარგულში, იმისგან მაქსიმუმ კონსერვის კილო თუ გამოვა. პაშტეტივით იქნება, იმიტომ რომ ამ მანქანით ისევე არის.
მე ვარ გიორგი სარიშვილი, ეს რო ხეშტესტრავი მომავალში ხოთ. შავი ცხოვრა ის უნდა მეთქვა, ვიცადე ავირი. რიკი ბობიში უპუმა ეცემა ეს ჩასე. მე მგონი ყველაზე დედამ***ის ისტორია აღწერე. ეხა თავისი ცეცამ***ის პიტბულის. დავახჩობ ამ გას. წავ. ლინკი აღწერაშია და შეგიძლიათ გადახვიდეთ და დაეკონტაქტოთ. მაგას ვინ სახლის შეჭევა მეთქი დამეცა თავზე. აუ, მოთხოვა, ნახე, მოთხოვა. ნუ დიზელი იმით.